მოგესალმებით, თუ თქვენ ახლა გვიყურებთ ან გვისმენთ, ეს იმას ნიშნავს, რომ რეალ პოლიტიკას რომელიმე პლატფორმაზე ხართ, რისთვისაც მადლობას გიხდით. მე ზაზაბაშიძე ვარ, რეალ პოლიტიკას მთავარი რედაქტორი და დღეს გვექნება საინტერესო ინტერვიუ, სადაც შევეცდებით მიმოვიხილოთ როგორც საქართველოს შიდა, ასევე საგარეო პოლიტიკა და პრინციპში დღევანდელ რეალობაში ეს ორი მნიშვნელოვნად არის ერთმანეთთან დაკავშირებული. ამ საქმეში კი დაგვეხმარება ვანო მაჭავარიანი, რომელიც დღეს ჩვენი სტუმარია და მას მადლობა მინდა გადაუხადო. ვანო მაჭავარიანის ბიოგრაფია იტევს როგორც დიპლომატიურ, ასევე კერძო და საჯარო საქმიანობას. დღეს პრინციპში დღევანდელ დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ უფრო პოლიტიკის კომენტატორის ჭრილიდან შეგვიძლია გესაუბროთ. ადამიანი, ვინც აკვირდება საქართველოში განვითარებულ და არა მხოლოდ რეგიონში განვითარებულ პოლიტიკურ დინამიკას, უკვე მრავალი წელია და პირადად ჩემთვისაც სასიამოვნოა ყოველთვის, იმიტომ რომ რაც ფიქრობ, რომ ვცდილობთ ცოტა სხვა კუთხიდანაც დავანახოთ, ასე ვთქვათ, სვენელებს მოყურებლებს სხვადასხვა პერსპექტივები. ზაზა გამარჯობა, ძალიან მიხარია, იმიტომ ჩვენ გვაკავშირებს ასევე აკადემიური საერთო გამოცდილება და ძალიან ვფიქრობ, რომ კარგი იქნება, რომ ეს რასაც თქვენ აკეთებთ, რომ რაღაც კლიშეებიდან გამოხვიდეთ და რაღაც უფრო თავისუფლად ვილაპარაკოთ ბევრ თემაზე, რომელსაც ეგრეთ წოდებული მეინსტრიმ მედიიდან გამომდინარე ადამიანები უფრო მოდი ვთქვათ დაღლილები არიან და მობეზრებული აქვთ ეს ყველაფერი. მაგრამ კარგი შესაძლებლობაც იძლევა, იმიტომ მე რაც ვნახე თქვენი პოდკასტები საინტერესოა და ამის საშუალებას, რა თქმა უნდა, იძლევა წამყვანი და ის შესაძლებლობა, რომელიც ზღვა, რომელსაც შეიძლება გაცდა, შეიძლება ვერ გაცდა და დიდი სიამოვნებით. მადლობა კიდევ ერთხელ პრინციპში აქ რო დავკონკრეტდე, შეგვიძლია ვთქვათ, რომ აკადემიური კოლაბორაცია გულისხმობს ბატონი ვანო ჩემი ლექტორი იყო, რითიც მადლობელი ვარ და ძალიან საინტერესო იყო ეს ერთ-ერთი გამორჩეული სტუდენტი იყო ზაზა. მადლობა გამისთვის. პრინციპში პირველი ესეთი გამხსნელი კითხვა შეიძლება იყოს ცოტა ტრივიალურიც კი, იმიტომ რომ ხშირად გვესმის ეს საკითხი, მაგრამ საბოლოო ჯამში თქოს პასუხი არ არსებობს და ამ პასუხის არარსებობაში გულისხმობ იმას, რომ ის არსებული მართვის მოდელი, რაც დღეს ჩვენ გვაქვს საქართველოში, ხასიათდება სხვადასხვა ტერმინებით და შინაარსებითაც. პრინციპში ხშირად ერთი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, რაღაცა ოჯახის მქონე ადამიანებიც კი, ერთ-ერთი გემოვნების მქონე ადამიანებიც კი სხვადასხვა სიტყვებს ხმარობენ. ბევრისთვის ჩვენ უკვე ვართ, ასე ვთქვათ, პირწმინდა დიქტატურაში, რომელიც ედრება რუსეთსა და ბელარუსს, ბევრისთვის ეს არის რაღაც ავტორიტარული ტენდენციების მქონე ქვეყანა, გამოიყენება სხვადასხვა სიტყვები, ხო, ეს რაღაცა ციფრული ავტორიტარიზმი და თანამედროვე პოლიტიკური ტერმინოლოგია იძლევა სხვადასხვა დეფინიციას. აი თქვენ როგორ ხედავთ ამ შემთხვევაში, აი ეს სურათი რა არის, ვინაიდან პრინციპში მაინც მნიშვნელოვანია, ხო, განსაზღვროთ აი დღევანდელი მოდელი რასთან არის ახლოს და მე გავიგებთ ასევე საით მივდივართ, ხო, და ეს ისტორიის რაღაც გადახედვის საშუალებასაც გვაძლევს. ხო, ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი კითხვაა, მაგრამ მე მგონი მეორე კითხვაც აქვს. ხალხს ამავე დროს უბრალოდ პირველი კითხვა საით მიდის ქვეყანა, ხო? რა თქმა უნდა. ეს გამომდინარე საგარეო მიმართულებიდან, იმიტომ რომ ჩვენ სახელმწიფო განვითარების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება სწორედ მე მგონდა ამის ბედნიერება პირველი ადგილიდან ქვეყნის საგარეო პოლიტიკაში თუ საერთაშორისო ბიზნესში ყოფილიყავი ჩართული, რაც საქართველოს ეხებოდა. ყოველთვის იყო ორიენტირი სწორედ ამ ევროპულ და ევროატლანტიკულ მიმართულებაზე. არც ერთ მთავრობა შევარდნაძის მოსვლის შემდეგ განსაკუთრებით მიეცა რეალური შესაძლებლობა, იმიტომ რომ თავის კონტაქტებით, თავის კონკრეტული მოვლენებით, რომ საქართველოს არჩევანიც აღარ დარჩა, რომ უნდა მხოლოდ დასავლეთი იყო ერთ-ერთი არჩევანი. და უბრალოდ ისიც კი მივიგეთ, რომ ქართულ მიშა სააკაშვილის პერიოდში ეს დაახლოვება და უკვე ქართული ოცნების დროს კონსტიტუციაშიც კი ჩაიწერა ეს მიმართულება და ეს არის ჩვენ გამსაზღვრელი, ხო, არის ბევრი ადამიანისთვის გამომდინარე იქ და რა ესე ვთქვათ განვითარების და რა მართვის სისტემა უნდა იყოს ქვეყანაში. ამას მე მაინც გონია რომ ერთ ერთი მართველი ვერ გაექცევა და არც უნდა ამ ეტაპზე გაეწევოს და არც აწყობს რომ გაექცეს. ეხლა ის მომენტი რაც ჩვენ საუბრობდით ამ გადაცემის დაწყების წინ, ეხლა რაც ვიხილეთ ჩვენ ამ ძალადობის თვალსაზრისით გადამეტებული ეს სისტემური პოლიციური სისტემა ძალიან ბევრს გააჩერა, რა თქმა უნდა, ეს კითხვა, რომ ეს ხო არ არის ეს დიქტატურული მმართველობა, რომელიც დაფუძნდა და ის რაც ბელორუსია, რუსეთია, რომ ყოველფეხის ნაბიჯზე საფრთხე გემუქრება თავისუფლად მოაზროვნე ადამიანს, რომელიც არ ეთანხმება ამ მთავრობის გადაწყვეტილებებს, მართვის წესს, თუ ზოგადად მისთვის ეს რეალური ხო არ გახდა. ეს ხო არ გახდება და ყოველდღიურობა. იმიტომ რომ ეს ხო გაგრძელდა რაღაც პერიოდი. მაგრამ უბრალოდ რაღაც მუხურჭებს როგორც ჩანს დააჭირა ბიძინა, იმიტომ მაინც გამსაზღვრელი აქ ყველაფერს არის ბიძინა და ანჩენებია ფაქტობრივად არის შესრულება, რომელიც გონია თუ დიდი ხანი იქნებიან და ხშირად არ არიან ხოლმე დიდი ხანი.
და რა თქმა უნდა ამის საფრთხე არსებობდა, იმიტომ რომ ძალიან ცუდი ფორმები მიიღო თავის კანონებით, თავის ეს მოლაპარაკებებით ქართულ ოცნებაში, რომელიც ყველაფერზე თანახმა იყო თავის პირადი კეთილდღეობა, პოლიტიკური, ეკონომიკური თუ სხვა სოციალური სტატუსი არ დაეკარგა. საკუთარ შვილებზეც კი, რომელიც პოლიცია გაიწია, ჩამოყალიბებულები არ იყვნენ, რომ დაეცვათ თუ არა. თავის მეგობრები ხა ადამიანები, რომელსაც მე ვიცნობდი, რომელიც ქართულ მოცემულად მოისყიდა, უბრალოდ Facebook-ში ვალდებულები იყვნენ, რომ ესე ვთქვათ ძალიან კონკრეტულად შეფასებინათ ახალგაზრდების ქმედება პოლიციის წინააღმდეგ. დაეგმოთ. ხო, დაეგმოთ. აი ძალიან კრიტიკულად ისე რომ აი ხო არ შეიძლება ასე და ამიტომ ეს რა თქმა უნდა საფრთხე რეალურად შეიქმნა. მე ხა არ ამგონია ამ ეტაპზე თუ სუფთა ესე ქრესტომატიულად გავყვებით. და ეს გამომდინარეობს ბიზნეს ესე ვთქვათ პიროვნებიდან, მისი მართვის სტილიდან, იმიტომ რომ მე მაინც მიმაჩნია, ვიცნობ რა მქონდა შეხება ამ ადამიანთან, მოკლე, მაგრამ მქონდა პოლიტიკური თუ პიროვნული თუ სხვა. ის ყოველთვის ცდილობს, რომ ბოლომდე არ დაკარგოს ესე ვთქვათ ბალანსის შესაძლებლობა დასავლეთსა და ამერიკას შორის პირველ რიგში და რუსეთს შორის. ანუ მართლობის სტილი იქნება ეს, მისი პირადი ქონება, ურთიერთობები, იმისთვის რომ თავის-თავი ესე ვთქვათ გადაირჩინოს ფინანსურად, ადამიანურად, პოლიტიკურად და იმიტომ რომ მე მაინც ყოველთვის ვამბობ, რომ მისი მოსვლის საწყისი წერტილი ამას რაც არ უნდა ვიღაცა უარყოფდეს, იყო შეთანხმება რუსეთსა და ამერიკას შეერთებულ შტატებს შორის გადატვირთვის პოლიტიკიდან გამომდინარე, სადაც რუსეთის წინაპირობა იყო გადატვირთვის ერთ-ერთი, რომ მიშა სააკაშვილი წასულიყო, უნდა მოსულიყო ადამიანი, რომელიც ამას სისტემის შიგნიდან გაკეთება თუ არჩევნების პერიოდი იყო, რომელსაც ესე ვთქვათ ფედო ჯაფარიძეს ეს თეზა რომელიც გადაითარგმნა, არ იქნებოდა დაპირისპირების საგანი რუსეთსა და დასავლეთს და ამერიკას შორის. იმ პერიოდში ობამას ადმინისტრაციაში კომაგები გამონახა ამ შემთხვევაში. რა უნდა ამას ვთქვათ შორის მაიკ მაკფოლი რომელიც მისი ძალიან ახლო მრჩეველი იყო, მე მქონდა მასთან საუბარი, დაწმებული რა ვარყოფს, და მიდასტურა რომ ეს იყო შეცდომა. აჰა. იმიტომ რომ რუსებმა გადააგდეს. არაფერი გადატვირთვა იყო, მაგრამ მე დამშესაბის რომ ობამას ეს განსაკუთრებულად არ ადარდებდა, იმიტომ მას სჭირდებოდა მოკლევადიანად რუსეთთან ეგრეთ ეჩვენებინა რომ არჩევნები მოდიოდა თუ სხვა, მაგრამ ბიზნესამ ამით ძალიან კონკრეტულად ისარგებლა, იმიტომ რომ აი მართლა მოწმენდილცაზე ჭექა-ქოხელივით გამოჩნდა, რომ თურმე აღმოჩნდა რომ ადარდებოდა ქვეყნის ბედი და ასე შემდეგ და როგორც ის საუბრობდა, როგორც მიდიოდა დასავლეთთან მიმართულებაში, რა ხალხი შემოკრიბა მის კოალიციაში დახურულ კარს მიღმა ყოველთვის მე მქონდა ამის შესაძლებლობა, ვის გამოც მე მასთან ურთიერთობა შევწყვიტე, მისაუბრე ამაზე, რომ თქვა რომ რუსეთი არის მაინც ის რომელიც პონსემულობა, რომელსაც ჩვენ ყველაზე მეტი მნიშვნელობა მივაბნიჭოთ. ვერ აუქცევთ გვერდს. არა მარტო ვერ აუქცევთ, ეს არის ის რასაც ჩვენ ყველაზე მნიშვნელოვანი უნდა იყოს განსაზღვრელი. იმიტომ რომ მისი როგორც ერთმა ჩვენმა საერთო მეგობარმა თქვა, რომელიც ასევე მთაწმინდელი წესიერი ბიჭი იყო, უცბად გახდა ძალიან შესაძლებელი მილიონერი, თქვა რომ როცა უთხარით რომ რა დაგემართა, თქვა სადაც შენი ფულია, იქაც შენი სულია. შესაბამისად კონცეფციაც არ მოვადგინა თანამედროვე. ხო, ესეა, იმიტომ რომ ხა რუსეთში შეიქმნა ბიზნესა როგორც პიროვნება, როგორც ადამიანი, თორემ მანამდე იყო ერთჭერულელი ახალგაზრდა კაცი, რომელიც თბილისში ნათესავებით, მეშვეობით ჩამოვიდა, მე რაიწვა რაღაცა ფაფხურობა, მუშაობა და იქ გახდა განსაზღვრელი ოლიგარქი. კაპიტალი იქ შეიძინა და მე ამას ხო ეს თან პოლიტიკის და ძალაუფლების და ფულის დაკავშირება მოხდა სწორედ იმ პერიოდიდან, როდესაც ელცინი მიდის, ლებედი თვითონაც მოყოლილი აქვს, ხდება გუბერნატორი ლებედი, თანხმდებიან ელცინთან, შესაბამისად მიდის უკვე კრასნოიარსში, იქ საბადოებია თუ სხვა, რომელიც ფაქტობრივად მას ხდეს იმ ოფიციალურ ოლიგარქს. საინტერესო მონაკვეთი არის და სულ ამიტომ ეს განსაზღვრავს მან რა იცის, ანუ რა მართლობა იცის. რა სამყაროდან მოდის ასე ვთქვათ და ამ ეს სამყარო და ამას ვამბობდი იმ კონტექსტში, პრინციპში ხა ამ მომენტში ამ ჩამონაწერში არ მქონია, მაგრამ კაია რომ შევეხეთ, იმიტომ რომ ხანდახან რჩება შტაბეშტილება, რომ პრინციპში ის ხილული ნაწილი ბიზნეს ბიოგრაფიიდან რაც რუსეთში არის, სათანადოდ არ არის საქართველოში აღქმული, გამოკვლეული და მიღებული, იმიტომ რომ პრინციპში ხა რასაც ივანიშვილი სანახევროდ მაინც ასე ვთქვათ საქართველოში, მას ეს ექსპერიმენტი რუსეთში ნანახი. პოლიტიკაში მონაწილეობა აქვს მიღებული. კი, თვითონაც საუბრობენ ამას. ეს რაღაცა სემიბანკირშინა იქნება თუ ის ადამიანები, ვინც რაღაც მომენტში წყვეტდნენ რუსეთის პოლიტიკას, ეხლა ლებედის და 96 წლის არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანი არის თანამედროვე კონტექსტში და აქ მართლა მნიშვნელოვანი როლი აქვს ნათამაშების. შესაბამისად, ეს განცდა მე პირადად როგორც ჟურნალისტს, რაც კვლე ნახეს, რო ვთქვა რომ რაღაცებსაც მაინტერესებს ვიკვლევ, რჩება რომ საქართველოს
საქართველოში აი 14 წელი გავიდა და მაინც სათანადოდ ეს ნაწილი არ არის ასე ვთქვათ ყურადღება. ხო, იცი რატო ზა ბევრს მიაჩნია რომ უძლებელია, ბევრს მიაჩნია რომ ვინ არის ვაფშე. აი ეს თუ დააკვირდებით ეს უკიდურესობა, ეს არის სერიოზული პრობლემა. აი მე მივალ იმ კითხვამ პასუხამდე რომელიც კითხვაც იყო დასმული ზუსტად რატო რომ ეს არის ის რაც მან იცის. იქ რაღაცა ვითომ საფრანგეთის მოქალაქე გახდა და ხა საფრანგეთის მოქალაქეობა მისი იყო სწორედ გამომდინარე იმ პოლიტიკური პრობლემებისა, ფინანსური თუ ადამიანი, რომელიც მას შეექმნა პუტინის მოსვლის შემდეგ, რომელმაც არ დაუგლაგა ის თემები, იმიტომ რომ მაშინ მიდიოდა გადანაწილება, უკვე FSB-შნიკები შემოდიოდნენ, არ იყო ლებეძი და ბიძინა პუტინის სანდო და შესაბამისად მან ამის შესახებ ისაუბრა კიდევაც მგონია, რომ მას მოუწია. მაგრამ ზუსტად ეს არის მისი თავარი, ესე ვთქვათ, შეხება სწორედ პოლიტიკის ძალაუფლების, ფულის, ხალხის და რაც თავარია ეს, რასაც ჩვენ ხედავთ, აი ყველაზე მეტად ვისუფრთხილდება, ხო, ძალოვანებს. ანუ ის დაწყებული პირველივე დღიდან მას ყავდა ძალიან დიდი არმია, აი ამ დაცვის, რომელიც იყო დაკავშირებული პერიოდის ოლიგარქიული სამყაროსთვის ძალიან დამახასიათებელი არის. ძალიან, მაგრამ აქ ისე დახვეწა მან თავისი FSB-სთან, იქაურ შინაგან საქმეთა სამინისტროსთან თავისი ურთიერთობები წახალისება, დიდხანს არაჩერე. ანუ ეს, რასაც ჩვენ ხედავთ, ხო. და აქედან გამომდინარე, კითხვაზე პასუხი არის ეს, რომ ეს არის აი ეგრეთ წოდებული benign dictator, რომელიც რა თქმა უნდა მას აქვს ტენდენცია რომ იყოს დიქტატორულად ჩამოყალიბდა თავის ამბავში, რა თქმა უნდა, დიქტატორია, თავის წრეში დიქტატორია, მაგრამ ასევე მისი ეგრეთ წოდებული ზედმეტსახელი ანაკონდა რუსეთში, რომელიც მას არ ეჩქარება, მას მიაჩნია, რომ ხალხი რამდენი ცა და წინააღმდეგობა შეხვდა. ამიტომ იქნება ეს ივნისის მოვლენები, იქნებოდა გავრილოვის კანონი, იქნებოდა სხვა და სხვა. ამიტომ აი თვითონ შიგნით თუ დააკვირდებით, ახლა მათ შორის იქნებოდა ეს ღარიბაშვილის დაჭერა, ლილუაშვილის დაჭერა, ჩვეულებრივი აი რაც შეგვიძლია გადავშალოთ, გადავფურცოთ ციგნები, როგორც დიქტატორები ექცევიან თავის შიდა სტრუქტურებს და შიდა ეგრეთ ვთქვათ, რომ არავის არ ეგონოს, რომ მასზე ძლიერია და ასე შემდეგ და მით უმეტეს თუ ოდნავ შეიმჩნევა ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობაში ან რაღაც საუბარში, კვირიკაშვილიდან დაწყებული ხაზარაძე თუ მარგველაშვილი თუ პეტრე თუ პავლე თუ იერაკლი თუ ლილუაშვილი, გრიგოლი. აი აქ შიგნით რა თქმა უნდა დააკვირდით ახლა როგორ არიან მისი პოლიტიკური ეგრეთ წოდებული მოლაპარაკე თავები, რომ ისინი ემსახურებენ ერთ ადამიანს და ერთი გადატრიალებული სიტუაცია შეიძლება მის ხო ეს პლურალიზმი მის ანტურაჟში პრაქტიკულად ხო ავი თემატიკაზე გადადიან და აი უკვე ახლა კანონიც და აი დაგიჭერენ და ასე შემდეგ ეს და აი აქ უკვე მე ვფიქრობ აი ეს ჩვენ რაც გვეგონა რომ შეიძლება გაგრძელებულიყო მიაჩნია რომ აქ საჭიროება თან დასავლეთთან როგორც ჩანს ეს ტრამპთან დაალაგება ჭირდება იმიტომ რომ მას მაინც მიაჩნია რომ ბოლომდე პუტინის დობა არ არის შესაძლებელი, იმიტომ რომ მან ერთხელ ცადა და რამოდენიმე წელი იმალებოდა საქართველოში, რომ არ სანამ არ დაალაგდა თემები, მათ შორის ჭორვილაში, სადაც მეც მაქვს სახლი. უნიკალური სიტუაცია ამ შემთხვევაში. მეზობლები ვართ, ესე ვთქვათ და შესაბამისად ეს განსაზღვრავს ჩვენ აი უყურეთ ეს განსაზღვრავს ჩვენ პოლიტიკურ სისტემას და მართლობას. ერთი ადამიანი, ახლა თუ ამას ჩვენ დავაფშევაფაზებთ როგორც დიქტატორს, რა თქმა უნდა, გარკვეული ჰიბრიდი, რომლის ტენდენცია აქვს ყველას, ვინც კი ავტორიტარიზმისკენ არის, რომელსაც მიაჩნია, რომ ყველაზე მაგრა იცის, ყველაფერი აჭირდება ყველას და ყველაფერს. იმიტომ რომ პიროვნულად რომ დააკვირდეთ, მის გარშემო არავინ არ არის. მას მიაჩნია, რომ ყველაფერი იცის, გარკვეული ლობისტები, გარკვეული პოლიტექნოლოგები, სერვისის საკითხი არის, ვიდრე რაღაცა ვიღაცებთან რომელსაც ენას იფხანენ, რომ აი ხა იქ ვიღაცა ინდრავა რაღაცას ეთქვის და ახადა ის ნიკუს შენგელაია და აი ბატონო ბიძინა რა ვაკარი ომია ვიცილე თავიდან კან არ იცის მე ამ შეხვედრებზე ნამყოფია რომ ეს ხალხი ეს მაკებლები და ესეთი რომ აი ბატონო ბიძინა რა ისა და რომ გადიოდნენ და შემოგვიტრიალდა უგეთყოდა ხედავ ამათ გონია თუ მართლა მჯერა ამის ანუ ეს თვისებები მას აქვს ტენდენცია აქვს რა თქმა უნდა მაგრამ იმის თავის სივრცის გარეთ რამდენი გავიდა იმ წინააღმდეგობა შეხვდა და ამის გამო ახლა რეალურად ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა რა თქმა უნდა ეს არ არის ნორმალური დემოკრატიული მართლობა რეალურად არჩევნების საკითხი ისევ არალეგიტიმურობის ლეგიტიმურობის საკითხი არ გადაწყვეტილა ქართულმა ოცნებამ პასუხები არ გაცა და მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს ეს კითხვები კვლავ პასუხგაუწემელი საერთაშორისო თანამეგობრობას რა თქმა უნდა ეს კითხვები აქვს და პასუხგაუწემელია და ყველა ურთიერთობა რაც არის ევროკავშირთან იქნება ამერიკის შეერთებულ შტატებთან სხვა ხედავთ რომ აქ პრობლემები არის მაგრამ
ცდელობა იმისი, რომ ეგრეთ წოდებული ცივილური სახე აჩვენოს და არაჩვენოს, რომ მე იცით რა, ყველომდე ხელი კარით და ეხა მე ლუკაშენკოსთან და პუტინთან თანამშრომლობ და მაგთან მეგობრობ რა. ეს არ არის ამ მომენტში მას არ თავს არ უახლოვს. მაინც კი ეხა ხედავთ, რომ ირანში ვიზიტი, ასე შემდეგ ოსაბჭოურ სივრცეში თანამშრომლობა, გასაგებია და ამას ეკონომიკური და გეოპოლიტიკური საჭიროებიდან გამომდინარე ხსნის, მაგრამ ცდელობა იმისი, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებთან პირველ რიგში დაალაგოს ტრამპთან ის, რომ მას, ესე იგი მე ნიშნავ სახელმწიფოს კარგი ურთიერთობა მექნება, მათ შორის ტრამპის ეგრეთ წოდებული ცათაბჯენების პროექტის დამტკიცება და დავალება ვიღაცების უნდა მოხდეს. ფიქრობ, აი ეს ბალანსი, რომელიც მას მიაჩნია, რომ აუცილებელია იმისთვის, რომ პოლიტიკურად, პიროვნულად, ფინანსურად, ეკონომიკურად თუ ესე ვთქვათ, ქვეყნის იმიჯიდან გამომდინარე, რომ მას ჭირდება, იმიტომ რომ აი ეს უკიდურესობა არ მიაჩნია ხა ამ ეტაპზე საჭირო. მე ვფიქრობ, რომ აი შერეული გვაქვს ტიპი, რომელიც არის დიქტატორული, რომელსაც ჯერ კიდე არ აქვს ბოლომდე იმის, იმიტომ რომ საზოგადოებაც არ აძლევს ამის საშუალებას. გარე სამყაროც არ აძლევს საშუალებას, იმიტომ რომ მისი ძირითადი კაპიტალი გარეთ და უნდა ეს პული დაიბრუნოს, იმიტომ რომ ბიზნეს ფულის გარეშე ცოტა რთული სანახავი, იმიტომ რომ ეს მას ძალიან მძიმე დახსოვს ეს ბავშვობა და აქედან გამომდინარე, კითხვა ისმის, რომ რას აკეთებს ქვეყნის შიგნით ხალხი, პოლიტიკური ოპოზიცია, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, რომ ეს ბალანსი აღდგეს, რომ ქვეყანა დაუბრუნდეს ნორმალურ ასე თუ ისე ფორმას. ჩემი ეს სუბიექტური დაკვირვება არის, რომ არის რაღაც ნაწილი ვინც როლს იგებს, არის რაღაც ნაწილი ვინც კულტურულად ცდილობს ამ რეზისტენს და პოზიციონირების გაწევას და აი ამ შემთხვევაში ვინდა რომ პრიზმა ამ რაღაც ბურძია ვიღოთ, რომელიც პოლიტიკურ პარტიები მოდეს, პარტიციო პოლიტიკურ პარტიები და მედიები. და აი ეს არნიშნულია ასე ვთქვათ, ყველაზე ბილი სიტუაციაში პროგრამულენ შესაბამისად პოლიტიკური ტურბულენტობის წლები გრძელდება და აი ამის პარალელურად მუდმივად გვესმის ეს ფაზა, რომ ცირა ეხა შენი ასე ვთქვათ, შენ ფლანზე ყოფი ადამიანის ან დაჯგუფების ან ორგანიზაციის გასაკრიტიკებელი თუ არ არის, მაგრამ ხოლმე შეიძლება ორივე ერთად გადაიჭიხოთ და ვიღაც ვერასდროს დაბრუნდეთ, მაგრამ მეორე პრიზმიდან რომ შევხედოთ, პრინციპში ბიძინეონიშვილის გეგმების გამარტივება, მაგანაც არ გამოგვიწვია, რომ აქეთ უკვე წლები და სისტემურად იდუმება ისეთი პრობლემები, რომელიც ძალიან მალე შედეგს გასძლევს, ასე ვთქვათ, და სწორედ წყალს ასხავს ბიძინა ივანიშვილის გეგმებს. მათ შორის ახლა როდესაც ოპოზიციურ პარტიებზე საუბრობთ, პრინციპში შეგვიძლია რაც ვასხივებთ უძრადობას, ეს ყველაზე მარტივი შეფასება არის. ან მე მან ძალიან არ მომწონს ოპოზიციონერი ლიდერების აფეთქება, მე ვფიქრობ, ეს რაღაც ერთი ეკოსისტემაა, მედია, მათ შორის ზოგიერთ სამოქალაქო ორგანიზაციაც და თანაბრად არიან წარმატებაზეც და წარმომადგენლობაზეც პასუხისმგებლები. შესაბამისად, ამ სამყაროს ვსაუბრობთ უკვე პირობითად ჩვენ დიდ ფონდზე, სადაც ჩვენს როგორ მოვიაზრებთ. აი აქ გეონდელ დღეს ას დაინახავს ადამიანი, ვინც მაგალითად არ არის ყველაზე აქტიურად პოლიტიკაში ჩართული, რაღაცა მეცივად შეიძლება იმედსაც უყურებდეს რაღაც სხვასაც და აი უნდადეს რაღაცა მეჩი გაერკვირს, მაგრამ აი იყურება აქეთ ხარეს და ხედავს რაღაც ქაოსს, მუდმივად საკუთარი სიტყვის უკან წაბებას და აი სხვა პრობლემებს ადამიანებს არის ძალიან კონკრეტულად ძალიან უნდათ, რომ ბრძოლა ამ სისტემის წინააღმდეგ იყოს წარმატებული. და ამას მე თუ მკითხავ, ბოლო წლები აჩვენებს, რომ უსაფუძვლოდ იმედს აძლევს მთელი რიგი პროცესები თუ ოპოზიციური პოლიტიკოსები თუ ტელევიზიის დღის წესრიგი ზოგადად. ხო, რომელიც აი რაღაც ამით იკვებება, მაგრამ შედეგი რეალურად არ იდება. ეხლა აი უყურეთ, ერთ-ერთი ახლა რაც გაჟღერდა ზეწოლა შიგნით, სანქციები გარედან. ანუ მე ძალიან დიდი ეჭვმეპარება, რომ ეს ოპოზიციის დაგეგმილი ან გაკეთებული რამე. ეს ზეწოლა შიგნიდან არის იმ თავგადადებული ადამიანების, რომელსაც პრინციპულად მეაჩნიათ, რომ ამის ატანა შეუძლებელია, იმიტომ რომ თუ დავაკვირდებით ის 26 მაისის რაც იყო, ვერ გამოიყვანა იმდენი ხალხი, რაც ქართული ოცნების საქელიკო გახდა პოლიტიკურმა ელიტამ, ლიდერებმა, რომელმაც ფაქტურად აღიარეს, იმიტომ რომ მე ამ პერიოდი ეთერებიდან გაქრენ. ძალიან გულნატკენები იყვნენ გახსოვთ აი ზურაბ იმის ჯაფარიძის რო გამოდით და თუ არ გამოხავთ თქვენ თავს დააბრალეთ. ანუ პოლიტიკური, ესე ვთქვათ, ხარდამჭერების მინიმუმ 10,000-ობით ხომ უნდა ყავდეს, რომელიც სხვა ქვეყნების მაგალითზე, როცა დაუძახებ 26 მაისს, უნდა ამის ორგანიზების საშუალება ქონდეს თბილისი, როცა იძახი რო თბილისი მოვიგე, ან კი რაღა მოვიგე, რო თბილისში მაინც გამოვიდეს იმაზე მეტი ხალხი, ვიდრე იმ ხალხის სოლიდარობის და მხარდაჭერის მიზნით, რომელიც
უკვე რამდენი ასობით დღე არის ქუჩაში დადის და მithulილია. ხო, რა, ამას რა შედეგი აქვს ცალკე თემა განხილვის და რამდენად მნიშვნელოვანია, თქვა, მნიშვნელოვანია, მაგრამ როგორ ვერ გადათარგმნა. საკმარისია თუ არა, ალბათ. ხო, როგორ ვერ გადათარგმნა პოლიტიკურმა აი ამ establishment-ს თუ ელიტამ და ეს როგორ გააკეთა. ასევე გარე მიმართულებით, ახლა მე ძალიან კარგად ვიცი, ვინ მუშაობს ამ სანქცირების თუ დასავლელ პარტნიორებთან, მაგრამ ამის დაბრალება ოპოზიციური პარტიების მხრიდან რომ ჩვენ ვაკეთებთ ამას მარტო. ნუ ესე არ არის. მაგრამ ამიტომ ამბობ ამას როგორ გითხრა ზადაცი რომ აი ავეჯის ბაზრობაზეც კი ხდება მაღაზიის ფლობელი რომელიც აკვირდება რომ ამის გამკეთებლები ამ სისტემით ამ მოდელით როგორც თამაშობენ არ გამოდის როგორც აი მსოფლიო ჩემპიონატია ფეხბურთის ძალიან კონკრეტულად დაინახა რომ ის მოდელი რომელიც თამაშება ერთი გუნდი მეორეს ამ გუნდთან უბრალოდ არ თამაშობს აი ისპანეთი და საფრანგეთი ამის ნათელი მაგალითი არის გუშინ რომელსაც ყველას ეგრენა რომ საფრანგეთი დაფრინავდა მაგრამ ეგრეთ წოდებული ეს ნახევარდაცვა და დაცვა და შემდგენ და შეტევა წარმატებული და შესაძლებლობის გამოყენება ეს არის პოლიტიკა, ტაქტიკა, სტრატეგიულად ჩამოყალიბება და მეორე მომენტი არის ხა რაც ადამიანი რომელსაც საღათ მიაჩნიათ რომ ამ პროცესისგან რაც ოპოზიციას თავის თავზე აღებული ან დაბრალებული შედეგს ვერ დადებენ და კითხვები ჩდება ეს მართლა ის ხო არ არის რასაც ივლიანი საუბრობს რომ ხო არ ერგებიან აი ამ ესე ვთქვათ ნახევარ ოპოზიციის როლს, იმიტომ რომ რეალურად სხვა პოლიტიკური, ეკონომიკური თუ სოციალური სტატუსი თუ საქმის კეთების თვალსაზრისით ეს სხვა პერსპექტივას ვერ ხედავენ და მიაჩნიათ თავს ასაღებენ რომ აი ჩვენ პრინციპულები ვართ. ზოგი არის პრინციპული, მაგრამ ეს პრინციპულობა რას იძლევა? მეც პრინციპული ვარ. აგერ ზუბალაშვილის ქუჩაზე დგას ერთი კაცი, წლებია ვიცნობ არ არის პოლიტიკაში, მაგრამ ძალიან პრინციპულია, მაგრამ თავისთვის არის პრინციპული და ეს კიდევ თქვა როგორ ითარგმნება პოლიტიკაში და შედეგში, ჩვენ ამას ვერ ვხედავთ, იმიტომ ხან მოიგებენ მონაწილეობას არჩევნებში, ხან არ იგებენ მონაწილეობას, ხან უნდათ პარლამენტში, ხან არ უნდათ პარლამენტში და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია გარე კონიუნქტურას როგორ ვერ იყენებენ. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ მე რითიც დავიწყე საუბარი შენ კითხვაზე. აი ეს გარე ფაქტორი განსაზღვრავს ქვეყნის განსაზღვრა და აქამდე ქვეყნის შიდა პოლიტიკურ თუ ზოგადად ცხოვრების წესის დღის წესრიგს. იმიტომ რომ ახლა უყურეთ მთელი ეს ოპოზიციის და ქართული ოცნების ესე თქვა წინააღმდეგ ვინც არის, მის დღის წესრიგი არის განსაზღვრული აი ამ ჩვენ ევროკავშირში მიგვიღებენ, ჩვენ უნდა ვქნათ ეს ნატო ჩვენი მეგობარია. ანუ აქაც ქართულმა ოცნებამ შემოატრიალა ეს ნარატივი ომი გინდა თუ მშვიდობა, ნატო არ არის მშვიდობა, ევროკავშირი არ არის მშვიდობა, ევროკავშირი არ არის იდენტობა, სუვერენიტეტი და ანუ ეს ნარატივი თავისი ცხოველი პოლიტექნოლოგებით იყვნენ ეს ისრაელიდან თუ რუსეთიდან თუ ბელორუსიდან თუ სხვაგან ვინც იყვნენ იმედით და რუსთავიორით და ასე შემდეგ მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს კითხვები გაუჩინა რომ ეს მართლა ხო არ არის ომის ფორმულა შეაშინა და მათ შორის ვინც არ შეაშინა ესე ვთქვათ გახადა რაღაც სავალდებულო მამოუჩვენსავით რომ მშვიდობა გვინდა არ გვინდა ისე ეს იყოს რაღაცა დასაწყისი ასე ანუ აქაც შეცდომებია დაშვებული შიდა ფრონტზე შეცდომებია დაშვებული და ეს ძალიან ბევრი ადამიანი ვინც დარწმუნებულია შენ შეხვედრია უთქვია რომ არ არის ქვეყნისთვის ახლა საგარეო პოლიტიკა განსაზღვრული. ეს იცი რატო კი არ არის განსაზღვრული, მაგრამ ესე გადაარწმუნეს ხალხი, რომ არ არის მნიშვნელოვანი, შიგნით არის პრობლემები მისახედი და ერთი მეორესთან კავშირში რო არის ევროკავშირთან დაახლოება მეტი ფონდებია, მეტი ცივილური განვითარება თუ რამე გვაქვს ნორმალური ევროკავშირის და პარტნიორი ქვეყნების დაფინანსებით თუ მათი ნოუ-ჰაუთი თუ ასე შემდეგ. ზოგადად ესეა რა, ქვეყანა რომელიც გარკვეულ პრობლემებში არის გაჩერდება ლიდერშიპი, იტყვის სად არის უკეთესი მოდელი ქვეყნის განვითარების, ჩინეთმა გააკეთა ეს. არაბებმა ქვეყნებმა გააკეთა და იმ ქვეყნის აზერბაიჯანმა გააკეთა, იმ ქვეყნის მოდელს იგებენ, რომელსაც შესაბამისად აქ ჩვენ გვქონდა ევროკავშირის კარები ღია, რომელიც ფაქტობრივად გეუბნებოდა, რომ შენი ამოსარჩევია, რას აირჩევ, რომელი გინდა გააკეთო რეგიონალური განვითარება, მუნიციპალური განვითარება, საჯარო სექტორი, სასამართლო რეფორმა, ასე შემდეგ, მაგრამ შენ ფაქტურად ამაზე ამბობ უარს და თავისთავად ეს რა თქმა უნდა განსაზღვრავს შიდა პოლიტიკას როგორ მიდის ეს ყველაფერი და ოპოზიცია რომელიც აღმოჩნდა რომ ულიდეროა. არ არის ლიდერი, ნახევარ ფაბრიკატების დონეზე არის ეს ყველაფერი, ის ქარაზმატული, ის კომპეტენტური ლიდერი არის ღირებულებით, პოლიტიკაში არის ღირებულება, დინამიკა და კომპეტენცია. ანუ ეს სამივე ერთად რო იყოს რომ ღირებულებითი
საზოგადოება, რომელიც მეტწილად ესე ვთქვათ კონსერვატორია და არ არის ესე ვთქვათ ულტრალიბერალური ყველაფრის მიმღები, ის კომპეტენცია, რომელიც სჭირდება როგორც ქვეყნის ქვეყნის დაანახო რომ შენ სიტყვას მოგდებ საქმე და დინამიკა რომ შენ ამას აკეთებ და არ ჩერდები. ანუ ამ ქართულმა ოცნება გააკეთა ეს რომ ესეთი ადამიანი თუ გამოჩნდებოდა ისა თავიდანვე საწყისშივე უნდა გამქრალიყო მათ შორის ოპოზიციის ესე ვთქვათ შიდა ერთმანეთ გარჩევებში. ამიტომ რა თქმა უნდა ეს ძალიან რთული სიტუაციაა და რისკენ მიდის ქვეყანა საგარეო თუ შიდა მიმართულებით, ხო? მე მგონი ყველა ხედავს უბრალოდ რას უპირისპირებ ამას და რითი შეეძლია ამას შეეწინამდე ერთი ან რაღაცა ფორმა მიცა, აი აქ შემოდის თავი დებატი. ხო არა ავეწყოთ ამ სისტემას და შიგნიდან მოვახდინოთ როგორც ეგრეთ წოდებული ოპოზიციამ, რასაც ქართული ოცნება გვეტყვის რომ აი ამ ფორმებში იმუშავებთ. აი რაღაცა ფორმით ამის რომ ეგება მთლა არ დავკარგოთ ევროპული და ასე შემდეგ ევროატლანტიკური ფორმა თუ ახეთ შევეწინააღმდეგო თეთრი შავი და თქვენ ხართ რუსეთი და ჩვენ ვართ დასავლეთი. ანუ ეს ძალიან რთული კითხვაა, რომელზეც მე თუ მკითხავ ჯერ პასუხი საზოგადოებას არ მოусმენია იმ ძალებისგან, რომელიც ქართულ ოცნებას არ ეთანხმება და არ არის მისი მომხრე. პრინციპში მე მაინც ახლა ეჭვი მაქვს, რომ ყოველ შემთხვევაში აი ოპოზიციური სპექტრიდან ვინც ჩვენ წარმოგვიდგენია არ გულისხმობ ხალხის ძალას ან რაღაცა ფსევდო სოციალისტური ჯგუფი რო არის პარლამენტში, ანუ ალბათ მაინც უმრავლესობა იმას იტყვის, რომ რაღაც არანაირი თანამშრომლობა ქართულ ოცნებასთან, რეზისტენსი ქართულ ოცნებას ამ ეტაპზე ხო. ყველა ამას რუსი, თუმცა აქ შემოდის ერთი ჩემი კითხვა. ბევრი მიმართულებით შეიძლება ზარები გაჩნდა. ხო, როცა რა ოპოზიცია რატო არ შევედით პარლამენტში, რა მოგცა არჩევნებს რატო შევედით? ამდენად სწორი იყო. მეორე არის და ეს საკითხიც მაინტერესებს, იმიტომ რომ ხედავ რომ ეს დისკუსია ნელ-ნელა ძალას იკრებს. თუ კიდევ ერთხელ უნდა გამოვიყენო, თუმცა ოპოზიციის შემთხვევაში, აი რაც თქვენც ახსენეთ, ის რომ პირობითად საქართველოს ადგილი ევროკავშირში ხა სპეციალურად ვამბობ ესე პრიმიტიულად და ნატო ჩვენი მეგობარია, ასე ვთქვათ და აი ამის იქით აი სლოგანების იქით მე მაქვს წარმოდგენა, რომ არ მომختარა ქართული საზოგადოებისთვის იმის ჩაშლა, რას გულისხმობს ეს ყველაფერი და პრინციპში ეს არადა შეიძლება და გამოყენებულიყო, მათ შორის შიდა პოლიტიკების შესაქმნელად და ამის შემდგომ რა პრომოუშენისთვის, ხო, მათ შორის წინას აარჩევნოთ. აი ამ პრობლემას ჩვენ დღესაც ხო არ ვაწყდებით და ამას მათ შორის კითხულობ, იმიტომ რომ რაც რამ გარკვეული თვეების წინ იყო დისკუსია ესეთი ცხარე საკმაოდ მადიარის ამ გამარჯვებამ პრინციპში ხელახლა გააჩინა ის ენერგია, რომ აი რამდენად სწორ გზაზე არის ოპოზიცია, რომელიც მუდმივად მათი ბევრი წარმომადგენელი საზოგადოების სადაც დიდი ნაწილის თვალში პრინციპში ცდილობს რომ აი ძველი ასე ვთქვათ ტენდენცია გამოიყენოს და ზოგადად მაგალითად თქვა რომ ევროკავშირის წევრი უნდა გახდე ეს, მაგრამ აი შინაარსობრივად აი უფრო ხარ კომენტატორი, ვიდრე რაღაცის აღსრულებელი და რაღაც ახალი გზის დამნახველი. აი ეს პრობლემა დღესაც ხო არ დგას და პრინციპში ხო არ შეგვიძლია თქვა რომ უკვე მოთხოვნა შეიცვალა ის რომ უბრალოდ შენ იძახო რომ ევროკავშირში და ევროკავშირში შეყავ თუ არა ეს მოხდება და იცხოვრებ რაღაცა ამ ქვეყნიურ ედემში, პრინციპში ეს უკვე რაღაცა გუშინდელი და გუშინწინდელი პოლიტიკური ტექნოლოგიის საკითხია და აი ამას ხედავ თუ არა და ამის გამოსწორების გზასაც შეიძლება გადიოდეს. მე ჩემი სათქმელი ცოტა ჩავხლართ ეს კითხვა, მაგრამ ბევრი აზრი ნაწილობრივ, ხო, მაგიტო ამავე დროს იცი რა არის, რომ არც არავინც არ მუშაობს და არავისთან არ მუშაობენ ოპოზიციიდან, თუ ესე არ არის, კი ბატონო დავждეთ დაველაპარაკოთ, ვინც ამას ჩაშლას გააკეთებდა. მარტო იმითი რომ შენ რაღაც ხრა კრიტერიუმი წაიკითხე და ეს უნდა შესრულდეს, ეს კომენტატორების საქმეა ვიდრე აქტიური პოლიტიკოსების. მე ადრეც ვთქვი, რომ მე ვფიქრობ, რომ ამ პოლიტიკურმა ლიდერებმა თავისი, ესე ვთქვათ, ფუნქცია ამოწურეს. ბევრმა თავისი ჰამლეტი ითამაშა. კი, მე მგონია მიუხედავად იმ ტრაგიზმისა, ტირილისა თუ აი რა ვიცი, მცრემლებისა თუ აი ზედიან ლაპარაკი რომ აი თქვენ ხალხის ბრალი აი უკვე ამ რეჟიმში რო შედიხარ, მათ შორის ახალ გამომცხვარი ის გუშირობითომ გახდნენ და ისინიც უკვე იმ ერთი არჩევნები ისე წააგეს, რომ ახალი ეგრეთ წოდებული სადაც შენერთები ლიდერშიპზე ადამიანები რომლებიც შიგნით არიან, იქ თავის იდეის გულისთვის მივიდნენ, მაგრამ როდესაც ერთი და იგივე ლიდერი, ერთი და იგივე ესე ვთქვათ, მოდი ვთქვათ ისე ფეგურს დაუბრუნდა გოლს ვერ იტანს, სადაც უნდა გაიტანოს. ესე იგი უნდა შეცვალო და გამოიყვანო ახალგაზრდა ან უფრო სხვა ტიპის, რომელსაც შეუძლია იგივე პოზიციიდან ის გოლი გაიტანოს. აი ხა აქ რო იყოს აი ეს პრობლემა არის სერიოზულად, როგორც ამას ეუბნები და ის როცა მე გამოვედი დავსრულებ თუ შეიძლება რომ მადიარის ზებნაში უნდა იყოს ქართული ოპოზიცია, რომ ამათა და აი მადიარი და რაღაცა და მოიგონეს და რაღაცები. ეს მადიარი არის ხო ფიგურალურად საუბარი იმაზე, რომ
ვისაც შეუძლია ორივე მხარეს ელაპარაკოს იმედგაცრუებულ ოცნების მხარდამჭერს და ოპოზიციის იმედგაცრუებულ მხარდამჭერს, რომელსაც უკვე დაიბნა 4-ია, 5 ნომერია, 4-4-ია, 4-5 უდრის, 9 უდრის, 25 რა არის, 7, ანუ უკვე ვეღარ გაერკვია თავისი ტერორისტებით და თავისი რაღაც რა ვიცი, რაებს არ აბრალებენ ამ ოპოზიციურ ყველა უბედური სიტყვა პრინციპში მათაც აბრალებენ და ამიტომ ეს ეგრეთ წოდებული გვინდა თუ არ გვინდა ბიზნესთვისაც ძალიან საფრთხის შემცველია ეგრეთ წოდებული სუფთაფურცლიდან ამის დაწყება. რაც მოხდა უნგრეთში, სუფთაფურცლიდან დაიწყო, მიუხედავად იმისა, რომ მას საშუალება ჰქონდეს როგორც ორბანის ამომრჩევლს, ისევე მის წინააღმდეგ, რომელსაც დააკვირდეს, და იქ ძალიან სერიოზული იგივე პროცესები მიდიოდა, ეს ოპოზიცია ერთიანდებოდა, ბოლოს აღმოჩნდა, რომ ერთიანდებოდა იმისთვის, რომ ერთმანეთს დაეცხოთ. აქაც ახლა რაც ხდება, ახლა მიწყენინის ალიანსი თუ რაც არის, იმისთვის შეიკრიბა, რომ ერთმანეთს შორს იყვნენ და ახლა ერთად არიან და ერთმანეთს ახლოს დაცხეს ერთმანეთს, ხო? მესეჯ შტაბისტობა დამჭა, რა ფორმი და რა შინაარსი და რა, ესე ვთქვათ, ენით საუბრობენ ერთმანეთზე და ერთმანეთში, ნუ ამას საღმოაზროვნე ადამიანი ერთობას არ დაუძახებს და არც ერთიან პოზიციას. აქედან გამომდინარე, სუფთაფურცლიდან დაწყება მნიშვნელოვანი როგორც ქვეყნის შიგნით, ესევე ქვეყნის გარეთ. იმიტომ რომ ის ვინც იბრალებს, რომ მე შემიძლია, მე იმას ვიცნობ, არ არის ეს დონის ლიდერშიპი, რომელსაც აი ესე ვაშინგტონში თუ ბრიუსელში თუ ლონდონში თუ კი ბატონო პარიზში თუ რომელიმეში მათ ის ეგრეთ წოდებული გრავიტასი ქვია წონა აქვს, რომელთაც რო ჩადის მის უკან დგას ის მხარდაჭერა. ამერიკელების თემაც ყოველთვის ესე არავის არ ეგონოს, რომ იდეალისტები არიან ამ თვალსაზრისით. თუ შენ მხარდაჭერა მით უმეტეს გამოაჩინე. მით უმეტეს ამ ადმინისტრაცია 10 წელი ხილული გახარდა. 10 წელი ცხოვრობდი, მუშაობდი, სწავლობდი, ვიცნობ ძალიან კარგად და მათ ხედავს. თუ შენს უკან დგას ხალხი, მხარდაჭერა და ეგრეთ წოდებული ეს გრავიტაცია, მაშინ სერიოზულად დაგეხმაროთ. თუ უბრალოდ რაღაც იდეებს აფრქვევ, იდეები იმდენი აქვთ ძალიან ბევრი. და ეს ერთ-ერთი თემა სწორედ აი ამ ბიზნეს დარევის ამ ღარიბაშვილზე, კვირიკაშვილზე იყო, რომ აი ამერიკელებსაც მიაჩნდათ, რომ თუ გარეთ არ არის ეს რესურსი, შიგნით ხო არ მოვძებნოთ ის რესურსი, რომელიც იდეაში კითხვა დავსვათ, ხო არ ფიქრობთ, რომ ბიზნეს შემდეგ შეიძლება იყოს პოლიტიკური ცხოვრება ბიზნეს გარეშე. ეს კვირიკაშვილზეც, ღარიბაშვილზეც, ლილუაშვილზეც თუ სხვებზეც თუ მარგველაშვილზეც ეს კითხვები გაჩნდა. Life after death. ხო, ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა, ანუ არის მისავით ბიზნესი, არის საქართველოს არის ბიზნესი. ანუ ეს მოცემულობა აჭუშქეს არ უნდა დააყენო. მაგრამ მე იმიტომ ვამბობ, ეს უკვე განსაზღვრავს ზუსტად შემდგომ ნაბიჯებს. თუ შენ ახალი ფურცლიდან არიწყებ, ხო ხედავთ, რომ წრეზე დადის, ერთმანეთის გადაბრალება, ისე ფეხბურთს დაუბრუნდები, ხან საჯის ბრალია, ხან დამცველის ბრალია, ხან ის ბრალია, სტადიონის ბრალია. ხო, არასდროს თავის პასუხისმგებლობას არ იგებენ და მიაჩნიათ, რომ ეს სტატუსიც აღარ აქვს, ეს ტელევიზიებიც აღარ არის, ერთი ეს TV პირველი დარჩა და ფორმულა რაღაც ფორმით, სადაც შეუძლიათ ამაზე ლაპარაკი, მაგრამ საერთო ჯამში რომ შეხედოთ ეგრეთ წოდებულია ეს სახალხო დიდი მოძრაობა ლიდერების ლეგიტიმაცია, რომელსაც მან ყოველგვარი კითხვებიც კი არ ჩდება, რომ ამათ ეს აქვთ. ამ ძალიან ბევრ ადამიანს ეს კითხვები აქვს და მე მაინც ვფიქრობ, სუფთაფურცლიდან ეგრეთ წოდებული ახალი მადიარის ქართული სახით, რომელსაც აქ საშუალება ელაპარაკოს იმედგაცრუებულ ოცნების ან მომავალში და ევროპისკენ მომავალ შემხედარე ქართული ოცნების მხარდაჭერას, რომელსაც და ასევე იმ იმედგაცრუებული ოპოზიციაზე, რომელიც მიშა იძახის ჩემი ამომრჩეველია, გარემი იძახის არა ჩემი ამომრჩეველია, ის იძახის არა ჩემი ამომრჩეველია, თავისუფალი მოედანი იძახის ვაფშე ამომრჩეველი არ ამყავს, მაგრამ მექნება, ანუ ეს აი გაუთავებელი გაუგებრობა კიდე ფედერალისტები არ გამომრჩეს, თამარა გამიბრაზდება, მაგრამ გავიგეთ, რომ კარგი წრე ყავს მეგობრების და იმ თანაპარტიელების, მაგრამ ის მასა, რომელსაც ბიზნეს, რომელიც დაინახა ის 400,000 რო გამოვიდა და ძალიან კონკრეტული პოლიტიკური მოთხოვნით იყო რა უნდოდა, ეს ამას რო ვერ ხედავს პოლიტიკური სივრციდან რა. არის სხვადასხვა მიზეზები, სუბიექტური, ობიექტური. ამან უნდა შექმნას ის ახალი ლიდერი ან ლიდერთა ჯგუფი, რომელიც ხარს დაუჭერს, რაც მოხდა უნგრეთში. ყველა ოპოზიციური პოლიტიკური ლიდერი მიხვდა, რომ მათ საქმე თავისი უკვე ვეღარ გააკეთეს და მადიარს დაუჭირეს ხარი, მიუხედავად იმისა, მოწონდათ ეს კაცი თუ არ მოწონდათ. დიდად სხვა გზა აღარც ქონია. არც ქონდა, პოლონეთში იგივე მოხდა. პოლონეთი გაერთიანდა იმისთვის, რომ ის პოლიტიკური სისტემა დაემოწევა. ამიტომ ეს გაკვეთილი თუ არის ზაზე და იგივე წრეზე წახვედი,
მიიღებ იმ ოპოზიციურ სკამს პარლამენტში, გააკეთებ იმის ფიქციას თუ მოჩვენებას, რომ შენ ებძვი ქართულ ოცნებას პარლამენტის ფარგლებში ქვეყნის გარეთ, ასე შემდეგ, მაგრამ მართლობა იქნება ქართული ოცნების და როცა უნდა რაშიც უნდა იმას დაგაბრალებს ან დაგახორდავებს, რაც ეხლა ვხედავთ. რადგანაც საპარლამენტო სკამამდე მივედით, ერთ-ერთი მე როგორც ვთქვი ეს საკითხი კიდევ უფრო აკრებს ტემპს და მართლა მეც მაინტერესებს, რა ძიებაში ვარ, ასე ვთქვათ. სხვადასხვა რაღაცა კონფიგურაციით არის ხოლმე საუბარი, მაგრამ მაინტერესებს თქვენი მოსაზრება ამ შემთხვევაში მომდევნო არჩევნებთან დაკავშირებით, რომელიც ვიღაცას კიდევ აქვს მოლოდინი, რომ შეიძლება ეს იყოს არა უციუს დარბაზში, არამედ იქამდე დაგეგმილი არის უციუს დარბაზში. პრინციპში დისკუსია არის ასეთი, რომ უნდა გავიდეს თუ არა ოპოზიცია ამ არჩევნებზე, აი იმ კონდიციების ჩათვლით, რაც ახლა გვაქვს. ჯერ არ არის ესე მკაფიოდ გამოკვეთილი რაღაც პირობითი ორი მხარე, მაგრამ ცხადია რომ არ ვიცი, პირდაპირ გეტყვი რა, მაგაზე პასუხი არ გაქვს. არა, იმიტომ რომ მე არა ვარ ამ პროცესებში ჩართული. ერთი ასევე გამოცდილი ადამიანი, როცა რაღაცას ვსაუბრობდით, არსებობს ესეთი გამოთქვა, не нужно браться за гиблое дело ერთმა მითხრა რა, ანუ უკვე გაბიჭებულ საქმეს გაზნო მოკიდებო რა. მე მგონია რომ ეს უნდა შეფასდეს რა და აიზახიან ვაფასებთ ამას ყველაფერს და ხდება სხვანაირად რეგიონებში შემარა. ეს არ არის ჯერჯერობით იმედის მომცემი, მაგრამ მე მაინც იცით და მაინც იქეთ უკან დაგაბრუნებდი იმაზე რომ აი ეს შიდა რესურსი რატო დაიკარგა. ეს იყო განპირობებული შიდა არაკომპეტენტურობით თუ იმ საქმის ბოლომდე არ მიყვანით, რომელსაც ელოდა შენგან ამომრჩეველი რომ აჩვენო შენი კოხანოს, ანუ აჩვენო რომ რისი თავი გაქვს და აჩვენო რომ იმაზე უფრო მაგარი ტიპი ხარ, ვიდრე ბიძინა ან სხვები. თუ გარე ფაქტორებმაც განსაზღვრეს და თუ დააკვირდებით, მე ისევ იგივეს მინდა დაუბრუნდე რომ არ გავწდეთ ამ თემას. ფაქტიურად პირველად მოხდა ის, რომ ბიძინამ და ქართულმა ოცნებამ შემოატრიალა ამომრჩევლის, ესე ვთქვათ, განწყობა საგარეო პოლიტიკური ფაქტორით. სადაც ფაქტიურად ის კი არ თქვა, რომ ევროკავშირი გინდათ თუ არ გინდათ ევროკავშირი. აი მთელი ეს, აი იქნება რატო ამბობდი ამ არჩევნებზე. ეს განსაზღვრელი თუ ისევ იქნება, რომ ჩვენ თუ ვიქნებით ევროკავშირში, იმას ვიზავთ. ქართულმა ოცნებამ ბიძინამ და ისე შემოატრიალა, რომ არ არის ეს უპირობოდ იქ წასვლა აუცილებელი საქართველოსთვის, იმიტომ რომ ეს პაპუაშვილები, კობახიძეები და ისინი ამ ტვინის რეცხვით და მოსახლეობის ძედი ნაწილი გარკვეულწილად იზიარებს. ეგეთი ამორჩევლიც არის რა ხა. ეს აღარ არის ერთადერთი გზა. ხო, ერთადერთი გზა ღირსებით ევროკავშირისკენ, ან კიდე იცი რა, თქვენი კარები თუ იყო ღია, ეხა ჩვენი კარებია ღია და ეხა თქვენ მოდით და დავილაპარაკოთ. ამიტომ იცი რა თქმა უნდა, წინა არჩევნებმა აჩვენა რომ საგარეო ფაქტორით ომის და მშვიდობის ისე კი არა რომ ევროკავშირში გინდა თუ არ გინდა თუ ასე შემდეგ, ფაქტიურად მოუგო ესე ვთქვათ გულები და სულები თუ აზრები იმ ქართული ოცნების ამომრჩევლის, რომელიც ოყმანობდა ქართულ ოცნებაზე რომ ხო არ მივცეო მაგალითად გახარიას ან 4-ს ან რა ვიცი კიდე ვიღაცას ხაზარაძეს რო არ არის მთლა ბოლომდე რაღაც ნაცი რომ მოიგონეს იგონება რაღაც კოშმარი ქვეყანა გამოიყვანეს მართლა იმიდან ჯოჯოხეთიდან თანამედროვე ქვეყანა დაქციეს რაც არ უნდა ეხა ბიძინამ ისტორია გადაწეროს ყველას ძალიან კარგავს 2003-მდე რა იყო ქვეყანა და 2003 შემდეგ ფაქტურად ნორმალურობას დააბრუნებს ქვეყანა ევროპულ გზას დააყენეს ხო მიუხედავად თავის გადაცვამებისა შეცვამებისა რომელიც თვითონაც ძალიან კარგად იციან რომ მაგან გასწირა ბევრი ადამიანი რომელმაც კიდევ ერთხელ ამბობ რა მოლოდინი იყო იმისი რომ ამ დამარცხის შემდეგ უფრო სხვანაირად დაალაგდებოდა სიტუაცია და შანსი იქნებოდა დაბრუნების ამ ნორმალური დემოკრატიული მართლობის. და ამიტომ დააკვირდით ახლა რა, აქ თავარი კითხვა ისე უჩნდება ადამიანებს რა. აი ეს რახან უკვე ამ არჩევნებზე ამან იმუშავა და ოპოზიციას არგუმენტი მოუგო. ყოველ შემთხვევაში მოუგო არგუმენტი, იმიტომ რომ მე უფრო მეტი ხალხს ვხედავ, ვინც იძახის რომ მშვიდობა გვინდა, იმიტომ რომ აი ადრე თუ რაღაც არ აღჩენებდი ამას რა. ყველა გინდა არ გინდა მაღაზია, ბაზარია, ქუჩა, ტაქსისტია თუ ყველა გეუბნება მშვიდობა. შენსკენ მთავარი მშვიდობა იყოს, მთავარი ისა. ამის დადასტურება ის არის, ოპოზიციამ დაიწყო ამაზე საუბარი, ჩემი დავით მაშინ გადამიერეს მაშინ სამჯერ გამთიშეს ტელევიზია და რო ვთქვი რომ ეს თემა თუ არ იქნება, გამოგრჩებათ მეთქი რაღაცა და მითხეს რომ შენ ნეგატივს ნერგავ და აზზე არ ახარო და ევროკავშირის თემა. ევროკავშირის თემა სხვანაირად უნდა და თან თვითონაც კომპეტენტურები არ არიან ბოლომდე. აი ესე დეტალურად სანდუს
მოსავით მოლდოვის პრემიერ-მინისტრი, რომელიც იქ მუშაობდა და ამაზე მუშაობდა. ესე გაგონილ აქვს, წაკითხული აქვს, შეურაცხყოფას არ ვაყენებ, იმიტომ რომ ეს დიპლომატიაში ნამუშევარი მაქვს და ვიცი რას ნიშნავს აი ესე სკრუპულოზურად იყო იმის სპეციალისტი, რომ რას ნიშნავს ეს, რას ნიშნავს და გამოიყენო პოლიტიკურად ჩვენთვის სასარგებლოდ, როგორც ეს გააკეთა ტუსკმა, როგორც ეს გააკეთა სანდუმ თუ სხვა მეთოდების გამოყენებით, მათ შორის გადაბირება, რომელიც საჭირო არის ძალოვანი სტრუქტურებთან ურთიერთობით და არა უაზრო ესე თქვა პირების შექმნით, რომელიც არაფრის მაკნიზები არ არიან, მათი დაფინანსებით, რომელიც ფაქტურად აღმოჩნდა, რომ ქართულ ოცნების წესკოლზე ასხავდნენ წყალს ის კოორდინატორები, რომელიც აიყვანეს და აღმოჩნდეს, რომ ქართული ოცნების მხარდაჭერები ყოფილა თავიდან. ამიტომ მე იგივე კითხვას აი დაუბრუნდებოდი, რომ რა არის ეს, რაც ახლა მეკითხები არჩევნებზე, რა განსაზღვრავს ამას? ეს საგარეო პოლიტიკური, აი დღეს რო კითხვა ადამიანი რო გააჩერო. რა არის ქართული ოცნების ქვეყნის საგარეო პოლიტიკა? კი, ეს დაახლოებით შემდეგი კითხვაც აი. ხო, აი რა არის? და გეტყვი შვიდობა, სტაბილურობა. ანუ პასუხი აქვს. რა არის ოპოზიციის საგარეო პოლიტიკა? ისეთი რამეს გეტყვის, რომ ევროკავშირის გაწერა, რომელიც იცის, რომ მასზე არ არის დამოკიდებული, ევროკავშირზეა დამოკიდებული, ამერიკას რომელსაც ჩვენთვის თუ ვაფშე არც ცალია. და თან კიდე ის ადამიანები ლაპარაკობენ, რომელიც იდეაში ესე ვთქვათ, შეშუტკებულები არ არიან ამ ევროკავშირთან და ტრამპთან. არც იცნობენ. ესე ორი სიტყვა რო ავიღოთ, ესე წარმოდგენა და აი ადამიანებს ზუსტად. ამიტომ 28 არჩევნებს მე თუ მკითხავ, ეს ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვნად განსაზღვრავს და ამისთვის ეს სწორი პასუხები უნდა დაალაგდეს და ელაპარაკონ სწორ ადამიანებს და ჭკვიან ადამიანებს, ვისაც კრიტიკული კითხვები აქვს და არა ჩვენ ახლა გავიმარჯვოთ ბიზნეს დეპრესიაშია, ბიზნეს ძალაუფლების გადაბრუება უნდა, ახლა ამერიკა დაასანქციონებს, ბიზნეს შეეშინდა. ну, როდემდე არ მართლდება ეს პროგნოზი. 12 წელი. ზოგადად ალბათ მარტო აი ეს სანქციების და საგარეო პოლიტიკის აი საგარეო პოლიტიკას ამ ხელმძღვანელობას ანიჭებდა შიდა პოლიტიკაში ცვლილებების განსახორციელებად გულისხმობ ამ შემთხვევაში სანქციები, რაღაც ვიზიტები ბრიუსელში და ასე შემდეგ. მე მგონი ამან ცოტა ამოწურა კიდეც თავი, აღარც მედიურად აღარ არის ეს იმდენად მომგებიანი და ამას ქართული ოცნება პირიქით ამის კარგად იყენებს თავის სასარგებლოდ. და ამ შემთხვევაში ახლა საგარეო პოლიტიკას რადგანაც შევეხეთ პრინციპში ქართული ოცნების პრიზმიდან რო შევხედოთ ბოლო პერიოდში ცოტა უცნაურად ესე ახლოს გამოიკვეთა ეს ურთიერთობები ან შეიძლება არ დამეთანხმოთ თამაში პრინციპში ირანთან ეს არსებული საკითხი რომელიც აღმოჩნდა რომ შეიძლება პენეტრაცია მათი უფრო დიდია საქართველოში ვიდრე ვინმეს წარმოედგინა ასევე ეს რაღაცა საბჭოთა აზიური ქვეყნებთან გაცხოველებული ურთიერთობა და ეს იმ ფონზე როდესაც ახლა პრინციპში კაია კალასმა რამდენიმე დღის წინ თქვა რომ ფაქტობრივად არანაირი ურთიერთობა დღემდე აღარ აქვს ქართულ ოცნებასთან. აი ქართული ოცნების პერსპექტივიდან აი ამ ტყავში რო რაღაცა შევიდეთ, რო შევეცადოთ, აი ეს საგარეო პოლიტიკა არის რაღაცა დაგეგმილი გრძელვადიანი თუ ეს სიტუაციური ასე ვთქვათ, აი ამ შემთხვევაში მანევრის გაკეთება არის და ანუ ამას ერთვის ეს შუა დერეფანი, რომელიც თითქოს ახალი იარაღი აღმოჩნდა აი ამის ნიადაგის შესაქმნელად. აი ძალიან კარგი კითხვაა, უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტად სიტუაციურია, იმიტომ რომ მე ხა მოგესალმება მარგველაშვილს გიორგისთან მომიწე მუშაობა საგარეო მდივნად და მე უკვე უშრობის საბჭოს საგარეო მიმართულებები და იქ მანამდეც დიპლომატიაში მომიწია და ბიზნესშიც ყოფნა ირანის თემა იყო ყოველთვის ესე ვთქვათ პერიფერიული თემა. აუცილებელი რომელსაც ვერ გაიქცევი, მაგრამ ირანისთვისაც გასაგები იყო რომ შენიკავე ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიული მთავარი პარტნიორი რეგიონში, რუსეთისთვისაც გასაგები იყო, აზერბაიჯანისთვის, სომხეთისთვის, ირანისთვის, ცენტრალურ აზიისთვის და შესაბამისად იქცეოდა, იმიტომ რომ ეხლა მაგალითად მე ყოფილვარ შეხვედრაზე, სადაც მოვიდა ირანის დელეგაცია, ყოველგვარი თავისი მცდელობებით, რომ და ის ხო არ გინდა და ეს ხო არ ვქნათ, ის ხო არ ვქნათ. და გარდა იმისა, რომ ეხლა რა პოზიცია ქონდა მარგველაშვილს გასაგები იქნებოდა, ხო ირანთან მიმართებაში, მაგრამ თავრობიდანაც როგორც მოდის წესი კონსტრუქცია, ეგრეთ წოდი სასაუბრო იმ პერიოდში არაფერი მსგავსი რო აბა ეხლა ჩოგჯნები და აბა ბუქნები და ისა და აბა იმაზე დაელაპარაკეთ ჩახედებს და აბა იმაზე თანხობა მიეცით რო ხო და ასე შემდეგ ეს სასაუბრო იმ პერიოდში არ მოდიოდა რო ირანი და ასე შემდეგ იყო ზუსტად ის რომ მოусმინეთ და გავატარეთ ეს დაწყებულიყო შევარდნაძის პერიოდიდან სადაც
ეს ეკონომიკური, ენერგეტიკული თანამშრომლობა აუცილებელი იყო, გაზის მიმართულება იყო ეს თუ სხვა, მაგრამ მე იყო პერიოდი, როდესაც ეს სანქციების არიდების შესაძლებლობა ნახა ირანმა, მე ამერიკელებმა უკვე თქვეს რომ ზედმეტი მოგდით, ბანკებს მიუთითეს რომ ეს არ არის, სააკაშვილის პერიოდში ხდებოდა ეს მათ შორის და სხვა პერიოდებში, როდესაც უკვე რაღაცას გვარს თუ აცდები რა, უკვე შესამჩნევი ხდები რომ ირანსაც ზედმეტი მოდის, ისიც უკვე ტორმუს მოხრუჭებს კარგავს და ამიტომ ეხა თუ რამე ამითი ამ ომიდან გამომდინარე მოხდა, მანამდე შემიძლია დაგარწმუნოთ ეს იყო ჯერ პაკაზუხობა, რომ აი ჩავიდენ, ხელი ჩამოართვეს ის თუ ხა რა საერთო ინტერესები უნდა ქონდეს, ესე იგი ან შახიდებს უნდა აწყობდე, ან ფულს უნდა უთეთრებდე, ან ნავთობის და გაზის იმითი უნდა იყო და აი ირანს რა უნდა. ხა რომელი ქვეყანა ხარ ისეთი, სადაც ტერორისტული ბაზები შეიქმნა. კი გავიგე ეს უნივერსიტეტი არსებობს და ვიღაცები აკეთებენ, ამას როგორც თქვენ სამმორიგეობის თემაში ისეც ყველგან აკეთებენ და ამაზეც იყო მათ შორის აზერბაიჯანის ხარესთან რომ ეს იცოდეთ რომ პრობლემა იქნება მარნეულში ჩვენც გვაქვს ესე თქვა კონტაქტები რომ ვცდილობთ რომ ეს არ იყოს რაღაც ზედმეტ ფორმაში თქვენც მიაქციეთ ყურადღება ანუ ეს რეგიონალური თანამშრომლობა ამ მიმართულებით იყო საუბარი მაგრამ ეხლა თუ რაღაცა მოხდა ისეთი ამ პაკაზუხის გარდა რომ აჩვენონ რუსებს ამერიკელებს თუ ვიღაცებს რომ ჩვენ გვაქვს იმიტომ რომ აი კიდევ ხომ რა აინტერესებს ირანს, რა აინტერესებს საქართველოს. ანუ საქართველოს თუ შახიდებს კიდულობს, ნავთობს, გაზს, თუ ფულს გათეთრებით არის დაკავებული თუ სანქციების არიდებით და ამით ფულს შეულობენ, ну არ ვიცი, მაგრამ არ გამიკვირდება, იმიტომ რომ ყველაფერზე ფულს შეულობენ. ესენი ოღონდ ფული აშოვნინე და იმენა მულტიმილიონერები გახადე, რომელიც აი არავის არ დაესწრება რა თანხებში ტრიალებენ, როგორც გაირკვა, მე მარტო $1 მილიარდი გაუთეთრებიათ ერთი გადამცველელი ჯიხურით, რომელიც ეს სუსის უფროსი ზის და ეს ღარიბაშვილი ზის და კიდევ ვიღაცები ზემოთ არც ვიცით არც რა ხდება ამ მიმართულებით მარტო ერთი ჯიხური და დანარჩენებზე გვაღებ საუბრობ. აი ახლა დანარჩენი მიმართულებით რო აიგოთ ჩინეთიც მაგ ლოგიკაში ხდება ხო ხა რეალურად კი გვაქვს ეს ორმხრივის მაგრამ ახლა არსებითი რაღაც დიდი ინტერესი ჩინეთის მხრიდან ბოლო აი ერთ-ერთი წელიც რო ავიღოთ საქართველოს ხო მე აი მე გამსხავდები იმ ადამიანების რომელსაც ერთი ადგილი არ უმუშავეთ საგარეო პოლიტიკაში ანუ ეს ხო პრაქტიკულად უნდა გადაითამოს მე როცა ელჩი ვიყავი იაპონიაში ან საგარეოში მუშაობდი ან ბიზნესში რომ მუშაობდი ეს ძალიან კონკრეტულ შედეგებზე უნდა გავიდეს დაიდოს რაღაც კონკრეტული ანუ პროექტი ფული შემოვიდეს რაღაც თანამშრომლობა ისა წარმოება გაიხსნას თუ თქვენ რამე ჩინურ წარმოებას ხო საგარეო ინვესტიციებს თუ ჩახედავს ადამიანები ნახავენ რომ ძალიან მცირე არის და არანაირი ეს დინამიკა ეს ხო არაფერი თან ის რიკოთის მონაკვეთი ხო როდის შეთანხმდა და როგორ გამოყო იმიტომ ჩინეთი ხო ძალიან დიდია იქ რომელ რეგიონში რომელ ქალაქთან რომელ რაიკომის დივანთან რომელ აღმასკომის იმასთან კომუნიზმში არიან ჯერ ისინი თავის მართულობით ეს ამ დონეზე რომ აი სიძინპინის დონეზე გადაწყვიტა ეხლა ბოლსკი ჩავიდა იქ და გაახსენდა რომ კომუნისტების დროს ინსტრუქტორი იყო კომპარტიის და ამიტომ მოდი ხა გავუკეთოთ ესეთი რაღაცა ეს არ ხდება ამ ეტაპზე იმიტომ რომ ამას შედეგს დავინახავდით ისე რომ აი როგორც ხედავთ მაგალითად რუსეთთან მიმართებაში რა მოინდომეს გახსნეს საზღვრები შემოვიდნენ იყიდეს უძრავი ქონება მთელი აჭარა ბათუმი ფაქტურად გახდა რუსეთის გაგრძელება ბოდიშოხდე ბათუმლებს მაგრამ სირცხვილია უბრალოდ ესაც იქ ხედავთ რომ მიდის ფაქტურად რეკოლონიზაცია ბათუმის ქართულადაც აღარ გელაპარაკებიან არანაირი დაბრკოლება არ აქვს არც ტურიზმის, არც ვიზების, არც იყოფნის, არც ბიზნესის კეთების და ამას ეძახიან ქართულოცნობაში რა გინდათ? რა ომი გინდათ? არა, ომი არ გვინდა. საკუთარი ქვეყანა ჩვენ რო გვეკუთვნოდა, მათ თავი იგზნოს სტუმრად. რომ ისინი შეიძლება ჩამოვიდნენ, რაღაც დადით, ესე უვადოთ იყოფნა რომ შენ კიდე იქეთ გითხრან რომ შენ ვინ ახარ საკუთარ თავზე გამოვცადე, რომ ქართულად არ გელაპარაკება და ისე გელაპარაკება რომ მინეზის კვარტირა ტიტოტაკო გაიგე აი ამ დონეზე ანუ აქ ხედავთ რომ აი ამ მიმართულებით აი რუსეთის მიმართულებით რა ბიძინა რასაც უნდა აი აშკარად ეთქობა რომ იქნება ეს ვაჭრობა იქნება ეს კონტრაბანდა იქნება ეს ლარსი თავისი მანქანების გატანა გამოტანით მილიონობით ასობით მილიონობით დოლარის ექსპორტზე არის საუბარი რუსეთზე მანქანების და სხვა ორმაგი დანიშნულების თუ სათადაიგო ნაწილების თუ ასევე ფულის გადმოტანისა გათეთრების ეს უძრავი ქონებით ახლა იპოთეკის ცესხებს აძლევენ თურმე რუსეთს რა უძრავი ქონება იყიდონ ოღონდ თავის დეველოპერები ვერ გააცხეს და უნდა გაცხდნენ ახლა იქ რუსეთ ფული ვერ მოქონდათ ახლა აქ უნდა გადმოიტანონ ანუ აი აქ ცალსახაა
აი ეს ძალიან კარგი და შედარება. აქეთ ეს პაკაზუხობა რომ შენ დაგაბრმავონ აქ რა ხდებოდა ირანზე და ჩინეთზე ვლაპარაკობ და ევროპა თურმე აი ჩვენ თავაზობ და არ უნდათ ამის გაკეთება ბუზარდებენ. თუ ახლა სასამართლო არ აქვს და საზამართლოს გადაწყვეტილება ბოლნისი 2005-ით არის რა უნდა რაზ იმას გადაწყვიტავს ანდიდე სასამართლო ახალსრულება არ უწერია ამას. რომელი ნორმალური ევროპული შემოვა ინვესტიცია დასავლური და რუსებისთვის აი დააკვირდით რა ხდება აი იმ პირობებს აძლევენ ჯერ მარტო ეს რაც ხდება ოქროს და სპილენძის წარმოებას აი ყველა კანონმდებლობა მოარგეს მათ და ყველაფერი მოარგეს მათ უძრავი ქონების მიმართულებით რა ყველაფერი მოარგეს ისე განსაკუთრებით აჭარას მიმართულებით რომ ის რაც რუსეთს უნდა დასვენება თუ უძრავი ქონების ასე ვთქვა დაბანდება რომ ფულის გათეთრება იქნება თუ სხვა აქ რეალურად ხედავთ იმ საგარეო პოლიტიკის პრაქტიკულ შედეგებს პრინციპში ხო ეს არის პრაქტიკული გამოვლინება რასაც ხო ეხა კიდე არაბების მიმართულებით ცდილობენ ამ ემირატების მიმართულებით მაგრამ ნუ რაღაცა ბოლომდე არ გამოდის მე მგონი ჯერჯერობით დიდი ინფორმაცია ერთადერთი რაც გააკეთოს აი მიცეს ეს ძალიან არასწორად მე თუ მკითხავ ეს Eagle Hills ის მიწა რომელიც დაარქვეს რომ თანაინვესტირებითა ვარ იმიტომ რომ სხვა პირობები ესე არ შეიძლება თუ სხვა ინვესტორი ასე არ შემოდის ხო და ისიც კი ბოლომდე ვერ დაალაგეს ამ მიმართულებით იმიტომ რომ ისინიც კი მიჩვეულებიან სხვა წესებით მუშაობას ვიდრე რუსები რომლებიც რა ვიცი ჯუნგლების დონეზე მუშაობენ პრინციპში ერთი სამწუხარო ნაწილი ის არის და საინტერესო რაც დამოვიდა ამას აგუებენ ხალხს რომ ეს უნდა იყოს მოცემულობა ეს შენი რეალობის ნაწილი რუსები ბათუმში რო ჩადიხარ და იქ თავს საკუთარ თავში გზნობენ თბილისში მე კი ცუდი კი არ საბჭოთა გავიზარდე იმდენ რუსეთში იმდენჯერ ნაყოფი ამაც არ უნახია და რუსულად ლაპარაკობდა ჩემი ოჯახმა ლენინგრადის ბლოკადიდან ერთი ბავშვი აიყვანა და ბები და ჩემთან ერთად გაიზარდა ის კარგი ირაშოშკინა და რუსული ჩემთვის ქართული ვითარი და ძალიან კარგად ვიცნობ ამ ხალხს მაგრამ ის რაც პოლიტიკის დონეზე არის აყვანილი რომ შენ ფაქტიურად გაგუებენ ამას რომ ეს არის ნორმა ხო და არა ის რომ შენი ოკუპანტი ქვეყანა რომელმაც დაგხოცა საკუთარი სახლებიდან გამოგაგდო 9 მილიონზე ადამიანი იქნება ცხინვალის რეგიონი თუ აფხაზეთი და მათ შორის სხვა რაც რუსეთმა გააკეთა ამას გეუნებია რომ დაივიწყე ამას რა ქვია ეს მისაღები არის ქართული საზოგადოებისთვის რომელიც ქართულ ოცნებას უჭერს ხავს მშვიდობის გამო ცოტა უნდა გამოფხიზნე ხო რადგანაც აი რაღაცა 1 საათიანი მოსვლა მე არ ბერძაწინააღმდეგო არ მაქვს იყოს კი ბატონო ეგ იყო ჩემი იმაშიც არიან ბალტიის ქვეყნებშიც არიან ესპანეთშიც არიან და იტალიაში მაგრამ ესე რომ მისავით გახდნენ რომ საკუთარი ომი რისთვის არის მაგისთვის არის რომ დაგიპყრონ და თავის წესები მოგახვიონ ცხოვრებას ეგ იყო მაგას ვფიქრობდი ეს ბოლო ნაწილში ბოლო კითხვასავით მაგრამ ძალიან ისეთ საინტერესო პასუხი იყო რაც ამ შეგუებასთან დაკავშირებით პრინციპში ეს არის ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი ხო ომი რაღაც ფიზიკურად ხდება მაგრამ შემდგომ დანარჩენი ნაწილი რომ ადამიანი რაღაც ფსიქოლოგიურად შეარლოს ხო ჰიბრიდული ომის ნაწილი ერთ-ერთი რეალობას და ეს ბოლოსაც მაშინ რაღაც ესე ტრივიალური კითხვით დავიწყე უბრალოდ გაიხსენე თბილისში ბათუმში გაივლი რუსული მუსიკა, რესტორნები, მანქანები, მაღაზიები თუ ავტობუსები გეკონება იმ მართლა ჩელებინსკში რა. არანაირი რიდი არა აქვს. თან თბილისსა და ბათუმს შორისაც გრადაცია კიდე შეიცვალა. იქ ბათუმში განსაკუთრებით კი. ხა ეს არის რა ხელმოსაჭიდი არის. აი ამ ყველაფრის ფონზე ასე თქვით ხა რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ საბოლოო ჯამში ვიღაცა ვინც ბოლომდე უყურა ჩვენ ასე თქვით გადაცემას იტყვის რომ გავიგეთ ეს ყველაფერი, მადლობა კარგი ანალიზისთვის, მაგრამ რა არის გამოსავალი, რა გვეშველება? სამის ხა ეს კითხვა რო ცოტა ისე გადავთარგმნოთ, აი საშუალოვადიან პერსპექტივაში, ისე ძალიან მარტივი, პრიმიტიული ენით რო ვთქვათ, რა არის თქვენი მოლოდინი და მართლაც აი რა სცენარი შეიძლება განვითარდეს ისეთი, რაც მეტნაკლებად ეს რეალისტური მეგაშენით არსებული რაღაცა ფაქტორებიდან გამომდინარე. აი ხა ვიცით რომ ძიმე სიტუაციაში. ხო, ეცე რა არის, მე ხა როგორც თქვენ მაგაში ფულს არ მიხდიანო და ამიტომ ნაკლებად, მაგრამ მე მაინც არაერთხელ მithქვი ახაც ვთქვი. მე მაინც გონია რომ სუბტაფურცლიდან არის დასაწყები, ეგრეთ წოდებული უკავშირი უნდა გააკეთოს ოპოზიცია, მათ შორის იმ კრიზისიდან რაც დღეს არის, მიშას ფაქტორი, ჩერგოს ფაქტორი, ალიანსი, პეტრე, პავლე, ნანუკა, ის გვარამია, ლიდერები, ქუჩა, ანუ რაღაც არ მიდის ისე როგორც მიდიოდეს იმის სასარგებლოდ, რასაც ქართული ოცნების საწინააღმდეგოდ განწყობილი ადამიანები ელოდებიან და უფრო ქართული ოცნების წისქვილს ასხავს წყალს. გამეორდები, მაგრამ ეს წისქვილი და წყალი ესე არის. კი, აქტუალურია. ეს უკავშირი ეგრეთ წოდებული ნაბიჯი უკან და შეხედვა და ძალიან ფულცენა და ეგრეთ წოდებული ქართული მადიარის ტიპის
ლიდერების ძიება, არა იქ რომელმაც მათ შორის კიდევ თქვა, რა, რომელიც არის კომპეტენტური, ასევე არის ღირებულებითი ნაწილი, არ არის ზედმეტად ის, რასაც ქართული ოცნების იმედგაცრუებული ამომრჩეველი საფრთხე დაღიქვავს. ეს ყველაფერი არის პოლიტექნოლოგიების ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი და იმ ადამიანებთან მუშაობა პოლიტექნოლოგებთან, რომელთაც ეს გამოცდილება აქვს, მაგალითად, მათ შორის უნგრეთში როგორ ეს დაალაგდა, სხვა ქვეყნებში როგორ ლაგდება სერბეთი იქნება თუ სხვა უცხოურ აგენტებზე ალაპარაკო, მაგრამ ამ გამოცდილების გაზიარება, რომ ქართული მოდელი შეიქმნას იმისი, რომ ეს აქ შეიქმნას, აქ წარმოიქმნას თუ იმ გამოცდილებით საერთაშორისო რა შეიძლება იმ ადამიანებს, რომელსაც მართლა თავი აქვს, გადადი პოლიტიკა ძალიან მძიმე სფეროა, რაც არ უნდა ეხლა ბევრს მიაჩნდეს და ამიტომ ბევრ საჭკაობას და ბევრ ესე ვთქვათ ხალტურას ხედავთ ხოლმე, რომ აი ხან არიან, ხან არ არიან და ხან იმედგაცრუებულებიან, ხან რა უჭირდა, ხარ აჭირდა. სხვა სტამინა ჭირდება ამას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ამის შემდეგ ხარდაჭერა მიიღო დრო გაქვს 28 წლამდე იმ იდეების და იმ პიროვნების, იმ ქარიზმის და იმ ჯგუფის, რომელიც შენ გარშემო, რომელიც უკვე ხალხს აღარ მობეზდა. იმ ხა ტელევიზიაზე ჩართავ, იმ წუთში გადართვის რეჟიმში არის, სადაც არ მისულვარ და იმ წუთში ვერ თავენ. ანუ როგორც თუ გამოდიან ოპოზიცია ცდილობს ფორმულათი ტევაპირული რაღაც დამტკიცება, აი რამდენჯერ მინახია, რომ იმ წუთში გადართავენ რაღაც აი საერთოდ არ აინტერესებს, მე იციან რომ ეს არბის მომცემი არ არის. საწყენად არ ვამბობ, რეალობა არის ესეთი რა, გცადეს არ გამოვიდა. ამიტომ იცვლება ხოლმე ისე ფეხბურთის ანალოგია, უნდა შეცვალო, ხო, ყველა არ წაიყვანა, ხო, მაგალითად ნაკრებში ფანტასტიკური მოთამაშეები ყავდა, ხო, ესპანეთსაც, ინგლისსაც თუ სხვა. მეორე მნიშვნელოვანი ნაწილი ამას რომ გააკეთებ, რომ მართლა უკვე ხალხის სახელით ელაპარაკო ყველას, მათ შორის დასავლეთში, მათ შორის მეზობლებში, უნდა შენი ფაქტორი დაფიქსირდეს. ძალიან რთულია. პირდაპირ სახალხო ლეგიტიმაცია გქონდეს. ძალიან რთულია ამ პირობებში. მე თქვენ რომ აი წინააღმდეგობებია ის არის. გასაგებია რომ არის, მაგრამ კიდევ ერთხელ ამას ქვია რომ აი შემოიპარო რა სუფრაზე, რაც მადიარმა გააკეთა, იმიტომ რომ მადიარ შემოიპარა ფაქტიურად იმ სუფრაზე, სადაც გაშლილი იყო რა. იმიტომ რომ ყველას ეგონა რომ ნუ აი ხა რას გააკეთე. ანუ ეს ნიშნავს რომ ტაქტიკულად, სტრატეგიულად მე ჩამოყალიბდე რას ცდილობ რა გააკეთო და გავიგეთ ევროკავშირში შესვლა, ეს არ არის შენზე დამოკიდებული. ქვეყნის პოლიტიკურ და ეკონომიკურ და ძალოვან სიტუაციას როგორც ვთვლი და ის თუ ანაკონდასავით იქცეო რომ ეს ყველაფერი აი ესე თქვა შთანთქოს ნელ-ნელა და გახადოს აი რასაც იულიანე ამბობს უფრო ეს აღმოსავლური ტიპის ხო აღმოსავლეთის ექსპრესი გაიკეთოს რუსეთის გაგრძელება რომელიც ის თავს კომფორტულად ზნობს და რომელიც დასავლეთთან ამ შუა კორიდორის თემებით აზერბაიჯანის თუ ცენტრალური აზიის მეშვეობით მუშაობს, იმიტომ რომ ჭირდებათ როგორც ჩანს ეს იქნება ის იშვიათი ლითონები თუ ენერგეტიკული თუ ენერგია და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის სწორად დასალაგებელი და ეს ბრაგი ბრუგი რომ ჩვენ ის მას ვიზავთ, ამას ვიზავთ, ის ვართ, ესეთები ვართ. უნდა ეს პერიოდად აჩვენო ხოლმე, მათ შორის თუ 26 მაისის ტიპის ღონისძიებას ატარებ თბილისია, ბათუმია თუ ქუთაისია. ამან უნდა დაანახოს რომ ანგარის გასაწევი ხარ. ბიზნესთვის ეგეთი ტიპები, ანგარის გასაწევი ტიპები, ანგარის გასაწევები არიან. პუტინისთვისაც მაგის მენტალიტეტიდან გამომდინარე. და მე რა უკვე დაიწყო სოლიდური საუბარი რეალისტურ კონკრეტულ საკითხებზე დასავლეთთან. და მათ შორის შენ მეზობლებთან. აჩვენო რომ რაღაცა ხარ. რა თქმა უნდა, გჭირდება ფული, გჭირდება გავლენა, გჭირდება ქარიზმა, გჭირდება ხარდაჭერა, სტრუქტურების ჩამოყალიბება. რა თქმა უნდა, ეს თუ არ გააკეთე, აი ეს სადმე თუ ვინმე მეტყვის სხვანაირად გააკეთა გარდა სახალხო აჯანყების ამბოხისა და უბედურებისა, რომელსაც ამის რესურსი და ამის როგორც ჩანს არანაირი წინაპირობა ჯერჯერობით არ ჩანს, რასაც ქართული ოცნება ამბობს, რომ შემომყევი ეგრეთ წოდებულ ამ ჰიბრიდულ ეგრეთ წოდებულ არჩევით დემოკრატიას, სადაც მე გაგისაზღვრავ რა რაოდენობით ხმები გექნება ოპოზიციაში. ეწინააღმდეგები ჩემ პოლიტიკას პარლამენტში ქვეყნის გარეთ, მაგრამ მე ამ ჩემ სტატუს კოს ვერ შეეხები. ამიტომ ორი გზა არის ამ საერთო ჯამში და მესამე რომ იმიტომ რომ ჩვენ პრინციპულობრივად ხალხი ჩვენ აგურჩევს, ნუ საკმარისი არ არის, საკმარისი არ აღმოჩნდა და აქედან გამომდინარე ეს თემა, რასაც კიდევ ერთხელ ვამბობ რა, ქვეყნის შიდა პრობლემები, რომელიც აი დააკვირდით რა, იქ თელავის პრობლემა იყო, იქ გზების პრობლემა არის, იმის პრობლემა. ეს ყველაფერი ისე აქვს ამ ქართულ ოცნებაში დაალაგებული, რომ გადააქვთ ყურადღება იმ წუთში სხვა რამეზე. და ყველაზე მნიშვნელოვანი რა,
რომ ეს თემა ეგრეთ წოდებული მშვიდობის და სტაბილურობის როგორ შეიძლება შენ მიითვისო, რომ შენ არანაკლებ მშვიდობის და სტაბილურობის და უფრო მეტის მომტანი ხარ იმ მეთოდებით, რომელსაც ამავე დროს დასავლეთთან და ევროკავშირთან კი არ გაშორებს, არამედ გაახლოვებს და ასევე ადამიანებს სურვილს უკარგავს, რომ გაიქცეს ამ ქვეყნიდან, მიატოვოს ყველაფერი და იფიქროს სხვა მომავალზე, აი ეს არის ძალიან რთული, მაგრამ სხვა არ არსებობს. და თუ ახლა ვინმე სხვა რამეს გააკეთებს და გაგვაოცებს, მე მივესალმები. ჩვენც უბრალოდ დავაკვირდებით და უყურადღებოთ არ დავტოვებთ ამას, ხოლმე ხელშეუწყობთ. მე ჩემი მხრიდან შემიძლია ვთქვა, რომ კიდევ ისეთი ბევრი საკითხი იყო, რაზეც უფრო დეტალური საუბარი მსურდა, მათ შორის აი უსაფრთხოების კონტექსტი, ნატო რამდენად არის დღევანდელ რეალობაში, აი ეს მესიჯი, ასევე ეკონომიკა და ეს შუადერეფანი, მაგრამ ჩვენ რადგანაც ესე გადავწვით ამ რაღაც 1 საათიან მიჯნას ესეთი იდეა არაფერი ორიგინალური დამებადო, რომ შეგვიძლია მეორე სერიაც გავაკეთოთ ჩვენი ინტერვიუსი, რაც უფრო მეტ საშუალებას მოგცემს ესე დეტალურად ვისაუბროთ, განსაკუთრებით აი უსაფრთხოების საკითხები არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. ამ შემთხვევაში შემიძლია კი, გეთანხმებით, აი ხა ჩვენ რაზეც ბოლოში მივედით, რომ ეს უსაფრთხოება, ეს შუადერეფანი ფაქტობრივად განსაზღვრავს დღის წესს, რომელსაც როგორც ელაპარაკებთ ამ მოსახლეობას და მოსახლეობა ამას ბოლომდე არიგებს, მაგრამ სხვა ალტერნატიული ხედვაც არ. თითქოს ზურგის ტვინითაც გძნობს, რომ რაღაცა ვერ არის წესრიგში, ასევე სხვა ალტერნატიული ამ ბალანსიდან ამოვარდას მე ადრეც მეთქვია. როცა არის საუბარი ეგრეთ წოდებული მულტივექტორულ პოლიტიკაზე ბალანსი, როცა დასავლეთი ამოაგდე ამ სურათიდან და იძახი რომ მე მულტივექტორული მაქვს, არაფერი მულტივექტორი აქ არ გამოძერი, ვექტორი არის რუსეთი და იმ რუსეთის მიმართულებით ცენტრალური აზია, აზერბაიჯანი, იქ აგაკ ეგრეთ წოდებული მულტივექტორს, მაგრამ ეს დასავლეთის ამოგდება ამერიკას გამორიცხავს პირდაპირ იმას, ასაც შენ თურქეთს ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია, რომელსაც ძალიან ბევრს ესმის, რომ აქ მორღვეულია ეს ბალანსი. და ამის მოლოდინში არის და იმიტომ ეს მუდმივად ზაზაგდებს, ახლა ტრამპი დამირეკავს, ახლა რუბიომ დარეკა. ის კი არ ამბობს რა კრიტიკულად წერილიც არის, რა ჩამონათვალე. იქ ახლა ტრამპის, ახლა ის გაუღიმა სათავად ევროკავშირის კარები ღია ჩვენი და მოვიდნენ დაგვალება. ანუ ეს ხვდებიან რომ ქართული ოცნების ხარდამჭერებისთვისაც თემაა. კი, გჭირდება მათ შორის შენივე ამ რაღაცა ნარატივის გასამყარებლად, რომ აი ამ შენი მულტივექტორიზმი ეს არის, ხო, ევროპაში უნდა. ხო, მეც ახლა მეეჭვება, რომ მაინც და მაინც ახლა მულტივექტორული პოლიტიკა ქართული ოცნების ბევრი ამორჩევლისთვის, ასე ვთქვათ, სასურველი იყოს ირანსა და რუსეთს შორის, ხო, ეს რაღაცა კვაზი ხო, შეიძლება მან დავჭ. ზუსტად მან დავჭ. ხო, და ეს არის ხო ალბათ რისკი. რაღაც რომელ საუკუნეში ამოჩნდებით, აი მე-17 ერიკლემდე ამოჩნდებით, რომ ბალანსი უნდა დავიცვათ რუსეთსა და ირანს შორის, მე ოსმალეთი, ანუ პრეერიკლეს ხანა არის. ეს ხო ხალხმა იცის, რაც არ უნდა ახლა გაუნათლებელი ეძახო, 2-3 საუკუნის ისტორია, რომ რატო მიიღო საქართველოს არჩევანი გადაწყვეტილება, რომ ამ რუსეთთან დაახლოებულიყო, ანუ ჩვენ აი ეს ბალანსი, თუ ახლა იქ გვაბრუნებენ, ძალიან სწორად აღნიშნე, რომ ახლა მიაჩნიათ, რომ ბალანსი უნდა დაიცვას რუსეთსა და ირანსა და თურქეთს შორის და დაუბრუნდეთ იმ 3 საუკუნის სიკეთე. სხვა ეს ქართული ოცნების ამჩევნო კითხვა დასვას მინდა ეს სიბნელეში ხარ ვერ ხედავ რომ არსებობს კიდე სხვა ალტერნატივა რასაც გიკეტავს ეს ვქია დასავლური ევროპული განვითარების გზა რომელიც ღია შენთვის სანამ ბოლომდე არ ამოქოლეს აი ამ თავისი გაუგებრობით რა. პრინციპში ამ ნოტაზე ეს მადლობა შემიძლია მოგიხადოთ სტუმრობისთვის და გავაგრძელოთ ჩვენი ეს მეორე სერია, ასე თქვა შეგვიძლია ოქტომბრის კონდეს, ძალიან დიდი მადლობა და ჩვენს ის ადამიანები ვინც გვიყურებდნენ ან გვისმენდნენ, თხოვმათ რომ მხარი დაუჭირონ რეალ პოლიტიკას, განსაკუთრებით ამ რაღაც გაურკვეველ და რთულ პროცესში, როგორც ვინმე შეგიძლიათ გამოიწეროთ ჩვენი არხი ან დაალაიქოთ კიდეც. მადლობა კიდევ ერთხელ და შევხვდებით აუცილებლად მომავალშიც.